თავისი ბუნებით და თავისი შემართებით არა მგონია ვინმე ჰყავდეს კონკურენტი სადღეისოდ და საერთოდ ბოლო ათწლეულების მანძილზე და მე მგონი მომავალი ათწლეულების მანძილზეც. ეს კაცი გახლავთ ბატონი ზვიად გამსახურდია. მიდან გამომდინარე, მიზანშეწონილად მიგვაჩნია საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ რეფერენდუმში გამოხატული ხალხის ნების გათვალისწინებით მსოფლიოს ცივილიზებულ ერთა წინაშე გამოაცხადოს საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოების საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 70 წლის მანძილზე ამ ტანჯვასა და ვაებაში, ამ სისხლისღვრაში პირველად ასე შეკრული, ასე მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი მთის წინაშე. საქართველოში არ აღმოჩნდა კაცი, რომ ამ სახიფათო გზაზე ჩვენ გამოგყოლოდა. საუდედურად ჩვენ ქართველები მხოლოდ გარდამხვეთ მომენტში, მაშინ როდესაც დაღუპვის კარსა ვართ მიმდგარი, ვდგებით ერთად და ვერთიანდებით. 9 აპრილის წამებულ სასუფღულები აგვფერიან ჩვენ და მფარობენ ზეციურ ნათელში, რამეთუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. აღელდეს ერთი!